მე მქვია ელენე პროშიკიანი, ვარ ბოშათა თემის წარმომადგენელი, ცხოვრობ ქალაქ რუსთავში ჩემ ოჯახთან ერთად. სამწუხაროდ არ ვიცი თუ საბედნიეროდ სხვა გეგმები მქონდა, ზუსტად 2008 წელს ერთ-ერთმა საერთაშორისო ორგანიზაციამ აკეთებდა კვლევას ბოშათა თემის შესახებ საქართველოში. მათ შორის მოხდნენ სოფელ გაჩიანში, ქვემო ქართლში, მამი და ჩემის ოჯახში, სადაც უბრალოდ კითხვა დაუსვეს, თუ არის თქვენ ოჯახში, თემში ისეთი ვინმე, ვინც წერა კითხვა იცოდეს მაინც. მამი და ჩემმა უპასუხა: კი, როგორ არა, აი რუსთავში ჩემი ძმის ოჯახი არის, ცხოვრობენ და ისინი იმათმა იციან, წერაც იციან, კითხვაც იციან და ძალიან ჭკვიანები არიან. Ну, შემდგომ მომიწვიეს ორგანიზაციაში უბრალოდ გასაუბრებაზე, შეხვედრაზე და ისე მოვეწონე მე ამათ. ეგრევე იმავე დღეს შემომთავაზე სამთვიანი სტაჟირება. ეხლა ვარ, ესე ვთქვათ, ბოშათა თემის ალბათ უფლებათა დამცველი, აქტივისტი. Ну, ყველა სფეროს ვეხები ცოტ-ცოტა. ძალიან ბევრ ბოშაზე იძახიან, რომ ალბათ საღამოებით იკრიბებიან, უკრავენ გიტარაზე, ცეკვავენ ბოშურ ცეკვებს. მეც სხვას არაფერს არ აკეთებენ, იმიტომ რომ სადარდებელი არაფერი არ აქვს და ისეთი ლამაზი აქვს ცხოვრება, რომ ნებისმიერსაც მოედომება. მაგრამ სამწუხაროდ მინდა ძალიან ისეთი სქელი ხაზი გაუსვა ამას, რომ სამწუხაროდ არ არის ეგ მასე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემის მქონე ადამიანები არიან და ნამდვილად ამის არც დრო, არც სურვილი და არც უნარი აღარ დარჩათ, იმიტომ რომ თემი იმდენად დახურულია, იმდენად ჩაკეტილია თავის პრობლემებში, თავის უნდობლობაში. უნდობლობაში რატომ? იმიტომ რომ საზოგადოება მათ არიღებს. ყოველთვის არ იყო ისეთი პიროვნება დედა, მშობელი, ბებია და ასე შემდეგ, რომელიც იძახოდა, რომ ჩემ შვილს განათლება არ ჭირდება და ბევრისგან მსმენია, რომ გვინდა ტარება, მაგრამ საცხოვრებო პირობები არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აი ყოველდღე ვაბანაო. ასევე იყო რამოდენიმე შემთხვევა, როცა ბავშვი მიდიოდა ბაღში, მაგრამ ჯგუფის მშობლებმა ატეხეს რამოდენიმეჯერ პროტესტი იმასთან დაკავშირებით, თუ ეს ბავშვი ივლის ჩემ შვილთან ერთად ბაღში, ჩვენ გამოვიყვანთ ბაღიდან ბავშვს. ის გრძნობა, რომ სკოლაში ჩემ შვილს არ მიიღებენ, ჩემ შვილს დასცინიან, იმდენად ჭარბობს, ბავშვებს ეშინიათ კიდევაც სიარული. სამწუხაროდ მერე უკვე მშობლებმაც თვითონ გამოთქვეს სურვილი, რომ ჯობია ჩემს გვერდზე იდგეს მთელი დღე, ვიდრე იქ გულინგის მსხვერპლი გახდეს ან რა ვიცი სხვა რამე. მაგრამ მე მინდა გამოვაცხადო ალბათ, რა ვიცი, დიდი სიამაყით ქალბატონი ნარგიზ ჯინჭარაძის უზარმაზარი როლი, რაც გააკეთა სკოლის დირექტორმა თავისი სურვილით, არანაირი დაძალებით და არანაირი ვალდებულებით, ესე ვთქვათ, სულ თავისი სურვილით დაიარა კარდა ყველა შობელი, გააფრთხილა, რომ თქვენი შვილი 10 სექტემბერში უნდა მოიყვანოთ სკოლაში და თავისი ხელით მოყავდა ბავშვები სკოლაში. ნარგიზის წყალობით ალბათ ქობულეთი გახდა ყველაზე ინტეგრირებული ქალაქი ბოშებთან ერთად. ძალიან ბევრისგან მსმენია, მათ შორის სახელმწიფოს სტრუქტურის წარმომადგენლებისგან, რომ თვითონ ბოშებს არ აქვთ სურვილი იარონ სკოლაში მიიღონ განათლება და ასე შემდეგ. მაგრამ მე დიდი სიამაყით მინდა ვთქვა, რომ ეს მითი საბედნიეროდ არ არსებობს ბოშათა თემში, ქალაქ ქობულეთში, რომლებმაც ალბათ თავისი რაოდენობით აჩვენეს, რომ ბოშათა თემის წარმომადგენლებს ნამდვილად შეუძლიათ სწავლა და იღებენ განათლებას. ეხლა შეგვიძლია დავურეკოთ ქალბატონ ნარგისს და მას გავესაუბროთ.
სულ ვამბრო არ ვარ კმაყოფილი, ვერ გავაკეთე რაღაცა მეტი მეტის გაკეთება შეიძლება, მაგრამ რომ ვიხსენებთ იქ რაც იყო მაშინ, როგორ დამოკიდებულებაც იყო, ხო, ეს შეიძლება თვარეზე ასვლის ტოლფას იყოს, იმხელა შედეგია დღეის გადმოსახედიდან. ყველაზე დიდ წარმატებად ალბათ ის არის, რომ დამოკიდებულება შეიცვალა მათი განათლებისადმი. წარმატებად მიმაჩნია ლენა მე ის, რომ რამდენიმე დასაქმება შეუწყვეთ ხელი, მარტო მე არ მინდა რომ ეს მომეწეროს, ეს არის თქვენი დამსახურებაც და კიდე ერთობლივი. ერთობლივად და ეს არის მოდელივით, ხო, დანარჩენებისთვის, რომ ახლა ყველა მეშვიდე მერვე კლასელები უკვე ცდილობენ, რომ მიიღონ ეს პროფესიული განსახელობო განათლება და დასაქმდნენ. ძალიან კარგია. ამ პერიოდში ჩემი მიღწევა არის ის, რომ პირადად მე გავიზარდე როგორც სრულფასოვანი მოქალაქე. ესე იგი, აქამდე არ ვიყავი სრულფასოვანი მოქალაქე. გავხდი უფრო აი ტოლერანტული სიტყვა ვიცოდი, მაგრამ მათთან ურთიერთობა მცირედმა წარმატებამ, რომელიც მათთან მქონდა, მე სურვილი აღმიძრა, რომ უფრო მეტი გამეკეთებინა. ა ჯერ ბავშვებისთვის, ამ ბავშვებისთვის, შემდეგ ბავშვებთან ურთიერთობით გავიცანდი მშობლებს. ამ ადამიანებთან ურთიერთობა მე ძალიან დიდი ბედნიერება მომანიჭა.